აი სწორედ ჩვენს მიერ დასახელებული ლექსების წერაზე მინდა გავამახვილო ყურადღება და მინდა გთხოვო თუ არის შესაძლებელი ერთი ლექსი შენი აი ხო გითხრა ჩვენ სტუდიაში. ადი, წაგიკითხავთ ლექს სიყვარულზე, რადგან ახლა მოდის ახალი წელი. სულ რამდენიმე დღეში არის ახალი წელი, ძალიან ველოდები. ახალი წელი, სწორედ ამიტომ წაგიკითხავთ სიყვარულზე ლექს, არ გვაკლია ქართველებს სიყვარული, თან ძალიან კაი წელი ჰქონდა, იქ ევროპაში დიდი ნაბიჯები გადავდგით. და სწორედ ეს ჩვენი სიყვარულის კულტურის და ჩვენი ტრადიციების დამსახურება. და სწორედ ამ სიყვარულზე წაგიკითხავთ ლექს, რომელიც დიდი სიამოვნებით მოგისმენთ. და კიდე უნდა გავაგრძელოთ. კი ბატონო, კი ბატონო, მოგისმენთ დიდი სიამოვნებით. ლექსის სახელწოდება მიყვარ ხარ. თუნდაც მთვარის ლანდის ზღვაში ალივით თვლემდეს, იქნებოდა წამი, რომ დრო სიყვარულზე ლექსებს წერდეს. სიყვარულზე სანთლის ალი არ ქრებოდეს, გალობდეს. თვალის ნახვით მონოსხუნი გულის გზებზე ხარობდეს. იაყინული გვირილები სიყვარულით ლღვებოდეს, დამერცხალი მზისხივისა გაზაფხულზე მღეროდეს. სიყვარული გვიყვება ამბავს, პოეტურად გვიჟღერებს ნოტებს, გვასწავლის ერთ აზრს მუდამ. ყოველ ზამთარს გაზაფხული მოსდევს. რა მოხდება ცხოვრებამ, რომ უსიყვარულოდ დამაბეროს? მე რა იტყვი, გთხოვ ღმერთო, სიცოცხლე კიდევ წავამღერო. ბრავო! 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 ბრავო!